اسمعوا بروح خطوة رامسوري لبوي خلاص بس يسام بس مشوار عمل مشوار تاوينا خبص إكمارتي أو بچه بدا ويخرج جوبيا زمان مشلوان يا روي قط كучاش أكاد مشلوان يخالا بريارا إميدار عندي نمرة أكاد تكاوي أزيد ისრო არჩენები მოყარეს და ქვეყანას მომავალს პარავენ ეს გასაგებია. მაგრამ და გვესწოდეს ამ ქვეყანას აქ შანსი, რომელიც ამ ქვეყანას აღასოდეს არ მიცემია. ეს ქვეყანა შეიძლება 5-6 წელიწადში გახდეს ევროკავშირის უფასოვანი წევრი. ამ ეს ქვეყანა შეიძლება მოხდეს თანამედროვე სამყაროში ყველაზე კარგ ქვეყნებში. ამის შანსი გვაქვს ახლა. ამის მაგივრად ახლა ჩვენ გვეუბნებიან რომ ეს ქვეყანა უნდა იყოს ვენესუელასთან, ნიკარაგუასთან, რუსეთთან, ჰამასთან და ჰეზბოლასთან ერთად. ფიზიკურად დგავართ იქ ახლა ამ წუთში. ამის იქით თანამედროვე სამყაროში მეტი ფსკერი არ არსებობს. ამას გვახოვენ თავზე. ნაცვლად იმისა რომ ჩვენი შვილები ცხოვრობენ წარმატებულ ყველაზე მაღალი კეთილდღეობის დონის ქვეყნებთან ერთად, გვეუბნებიან რომ ჩვენ უნდა ვიზგეთ ვენესუელასთან, ნიკარაგუასთან, ჰამასთან და ჰეზბოლასთან ერთად. ამის გააზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი, თორემ ეს დევს ხელისგულზე. შეიძლება რაღაცები არ გესმოდეს, შეიძლება რაღაცები ბოლომდე ვერ ხდებოდე, მაგრამ წინ გვიდებს ხელისგულზე, სადღაც დღეს ეს ქვეყანა. ამის გააზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე, არჩევნები მოგვარეს და მომავალს პარავენ ამ ქვეყანას, მაგრამ მარტო ეგ არ მოხდება. ასევე რო გესმოდეთ, რაც მოხდა, რაც გააკეთა ივანიშვილმა, არის ის, რომ ის ეუბნება პუტინს, ეუბნება ცივილიზებულ სამყაროს, გვეუბნება ჩვენ, რომ ეს ქვეყანა მას უდევს ჯიბეში და მნიშვნელობა არ აქვს ნებისმიერი ფორმით, არა თუ შეინარჩუნებს ძალაუფლებას, ან შეუძლია ნებისმიერ სულელურ იდეას გაამარჯვებინოს. იძახა მთელი წინასაარჩევნო პერიოდი, რომ აგზავნა ოპოზიციას, აგზავნა ოპოზიციასო და ამ იდიოტური იდეით საბოლოო ჯამში დაწერა ის სისტემა, რაც ის უნდა. ამის იქით არაფერი აღარ არის დარჩენილი, რომ რასაც უნდა იმას გააკეთოს. ნებისმიერ სისულელეზე იძახის, რომ მე დავწერი რიცხვებს, რიცხვები წინდა და საბოლოო ჯამში მაინც შევინარჩუნებ ძალაუფლებას. ამის გააზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი. სად ვარ და ეს კაცი რას გვეუბნება? რეალობა რა არის? რეალობა არის, რომ თქვენ გაიმარჯვეთ. პარტიებმა კი არ გაიმარჯვეს. თქვენ გაიმარჯვეთ და თქვენთან თმა გაიმარჯვა ამ ქვეყნის ევროპული მომავლობა. თქვენ ხართ გამარჯვებული ხალხი. ეს შენობა და მთელი ძალაუფლება ამ ქვეყანაში გეკუთვნით თქვენ. უოდ არ გაძლევთ, ფიზიკური ძალით არ გაძლევთ. ამიტომ როცა საუბარი არის იმაზე, რა არის გეგმა და საით უნდა წავიდეთ, ბევრი არანაირი მრავალნაირი გეგმა არ არსებობს. სინამდვილეში წინ არის ძალიან მოკლე ვადები. ერთი ვადა არის 21 ნოემბერი. 21 ნოემბერი არის ბოლო ვადა, როდესაც ცესკომ უნდა გამოაქვეყნოს ეგრეთ წოდებული შემაჯამებელი ოქმი და ბეჭედი უნდა დაარტყას ივანიშვილის რიცხვებს და მანამდე ჩვენ ყველამ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ვერ გაბედოს ცესკომ და კალენდარიშმა ამის გაკეთება. აქ ქვეყნის შიგნით, ისე როგორც ქვეყნის გარეთ ჩვენი მეგობრები უნდა დაგვეხმაროთ მაგაში, რომ სახე უნდა ეხეს ყველას, ვინც ამ გაყალბებაში მიიღებს მონაწილეობას, დედაბუდიანად უნდა დასანქციდეს, აქაც უნდა დაეცეს პასუხი. მაგის მერე შეიძლება კიდე პატარა ვადა, ეს არის ადგილიანი ვადა განსაზღვრული კონსტიტუციით, როდესაც ამ შენობაში ეს ნაგვები უნდა შეიკრიბონ და საკუთარი ლეგიტიმაცია უნდა ცნონ. ეგ არ უნდა დაუშვათ. ოღონდ ეგ არის ჩვენი გასაკეთებელი კი არა, ყველას გასაკეთებელი, თქვენი გასაკეთებელი. თქვენ ეს ხალხი მითავს გახართ, ხართ ამ ქვეყანაში თავისუფლების ბოლო ბასტიონი. მაგის იქით არაფერი აღარ არის. თქვენს უკან არავინ აღარ არის. თქვენ ხართ, ჩვენი ერთად გასაკეთებელია ეს. მოგვიწევს ბრძოლა და მოგვიწევს ქუჩაში ბრძოლა და ამისთვის იყავით მზად. მეორე თარავინ არ დავიბადებით ამ ქვეყანაში. გამარჯობა.